12 ქვეყნის 40 ხელოვანი თბილისის მიწისქვეშა გადასასვლელში პერფორმანსებს მოაწყობს. დღეიდან 3 ივნისამდე თბილისის 9 მიწისქვეშა გადასასვლელში შემოქმედებითი აქცია გაიმართება. ქართველი და უცხოელი ხელოვანები ადგილზე შექმნიან ხელოვნების ნიმუშებს. Vardebis moedmis operisa da baletis teatris Baratashvilis khidis tu Kashvetis mitsiskvesha gadasasvlelebshi 10 dghis ganmavlobashi sazogadoeba sashveleba ekneba gaitsnos tanamedrove khelovnebis mimdinare protsesebs. Ghonistieba mitsiskvesha gadasasvlelebis popularizatsiis kutkhit khortsieldeba. Tkhmovani instalatsieebi, ragatsa proektsieebi, plakatebi, ertdghiani aktsieebi. Ekha zustad gevart kedeltan, romelits 98 tselshi mokhates მხატვრებმა მაშინ უკვე ესეთი ინიციატივა წამოიწყდა. ესეც რაღაცა ესეც ნაწილი იყო ჩემი ამ იდეის, რომ ეს ძველი არქივი თუ რაც ჩატარებდა ყველაფერი გამეცოცხლებინა. საგამოფენო პროექტისთვის მზადება დილიდან დაიწყო. გერმანელი ხელოვანი უცნაურ სანახაობას უმზადებს დამთვალიერებელს. ის თავისი ნამუშევრით კომუნიზმის ეპოქას შეეხო. ჩემს ნამუშევარს ერთგვარი ირონიული ელფერი აქვს. მეორადი მასალისაგან ანდროპოვის ყურების თაღებს ვამზადებ. ისინი თავდაყირა უნდა დავკიდო, რადგან ეს ადგილი ანდროპოვის თაღებთან ასოცირდება. საღამოსთვის მთელი კედელი ამ ფიგურებით იქნება დაფარული. მოხალისეებს შეუძლიათ შემომიერთნენ. მოხალისებით თუ მათ გარეშე საღამოსთვის კედლის დაფარვა ნამდვილად მოახერხა. საინტერესო პერფორმანსი მოაწყვეს ქართველმა ხელოვანებმაც. ეს არის ხალხის პერფორმანსი. ანუ თვითონ პერფორმერები არიან ადამიანები, რომლებიც აქ ჩამოდიან და გადადიან მეორე მხარეს. ვცდილობთ, რომ ვაგრძნობინოთ ადამიანებს თავები ვარსკვლავებად. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ვარდების მოედნის მიწისქვეშა გადასასვლელთან, სადაც ცოტახნის წინ გაიხსნა საგამოფენო პროექტი მიწისქვეშა პარალელები, რომელიც ზოგადად ეძღვნება მიწისქვეშა გადასასვლელების პოპულარიზაციას საქართველოში. ღონისძიება გახსნა დიჯეი გაგა მაისურაძემ. აქ იყვნენ მოსული სკეიტბორდერები, აგრეთვე აქვე არიან მხატვრები, რომლებიც კედლებს ხატავენ. საღამოს განმავლობაში აქ მოიწყო სხვადასხვა სახის პერფორმანსი, სადაც მონაწილეობა ყველა დამთვალიერებელმა მიიღო. კარებებს ხატავ, რომელიც არის ადგილებში გასასვლელი, რომელსაც რეალურად ფიზიკურად ჩვეულებრივი ადამიანი ვერ მიაღწევს. ძირითადი თემა იქნება დაბსტეპი, ცოტა დრამსტეპიც იქნება, ესე რავის გახურებას ვაპირებ. ღონისძიება გაგრძელდება 3 ივნისამდე და როგორც ორგანიზატორები გვპირდებიან ძალიან ბევრი საინტერესო სიურპრიზი გველის, მე შეგახსენებთ, რომ ესეთი ღონისძიებები მთელი 10 დღის განმავლობაში ჭავჭავაძის მოედნიდან ბარათაშვილის ხიდამდე მდებარე 9 მიწისქვეშა გადასასვლელში იქნება. მადლობა ვარდების მოედნიდან თიკა წერეთელი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.